ალბათ ჩათვლით რომ იყო კახეთში შარშან? პირველი შეხვედრა მე როგორც მახსოვს იყო პატრიარქთან. პატრიარქთან. დიახ, მაპატიეთ. მე უნდა ვთქვა. როგორ შევხვდით ჩვენ ერთმანეთს? ძალიან ხშირად ვստუმრობდით პატრიარქს და ღმერთის წყალობით გვაქვს ის ბედნიერება, რომ ჩვენ ვიცნობთ პატრიარქს და შეგვიძლია მასთან ძალიან ხშირი ურთიერთობა გვქონდეს. მე ვიჯექი მის გვერდზე და რამოდენიმე ადამიანი ვიჯექით. ძალიან უცნაური რაღაცა მოხდა, იმიტომ რომ ერთი საათი ვიჯექი თქვენთან ერთად და მე ვერ გიცანით თქვენ, მე მქონდა გადაწეული, სანამ არ დაჯდა ინსტრუმენტთან და პირი არ გააღო და არ დაიწყო სიმღერა და ხმით მივხვდი რომ ეს არის თამარ გვერდძითელი, ეს იყო დაახლოებით 12 წლის წინ და მაგის მერე უკვე ალბათ პირველად არ მახსოვს როდი შევხვდით. მერე უკვე სულ აი ესეთი დიახ, საოცარი იყო პატრიარქთან ჩვენი შეხვედრა და მერე უკვე მუსიკამ შეგვახვედრა და ჩვენ ძალიან ბედნიერი ვარ, რომ დღეს ამხელა მუსიკოსი, როგორც გახლავთ ჩვენი საყვარელი ვაკო და ფესტივალს ვესწრებით და გამოვდივარ და ვხდები მონაწილე. ჩემი ბავშვობაც მახსენდება, ახალგაზრდობაც მახსენდება და მინდა ყველას გისურვოთ წარმატებები, მუსიკას ემსახუროთ მთელი თქვენი სიცოცხლე და დავზოგავი შრომით მოგიპოვებინოთ წარმატება და მთელი სიყვარული.